خلاصاوري ساكربولوشي უწყების ბალანსზე რიცხული ავტომობილების გარეცხვის ტენდერი გამოაცხადეს. სატენდერო დოკუმენტის თანახმად მომსახურება 1 ჯიპისთვის უნდა შეიძინონ, თუმცა მისი ღირებულება და მისი ღირებულება 4512 ლარს შეადგენს. თუმცა საკრებულოში აღიარებენ, რომ დოკუმენტაცია შეცდომით არის შევსებული და თანხასულ 6 მანქანას მოხმარდება. რა პრინციპით შეერჩევა 19 ავტომობილიდან მხოლოდ 6 და რეაქცია, რომელიც მოყვა საკრებულოში თემით მაცნეს დაინტერესებას. დეტალები ჩვენს რეპორტაჟში. خلاچاوريس مونيسيپاليتيتيس گامگهوبا مرتيرتهولي جيپيس ماركيس اوتوموبيليس گاسارتخا تندري گاموآچخادا ساتندرو دوكومنتاتسييس تاناخمات 564 سال تالونشي گامگهوبا 1 წლის განმავლობაში 4512 ლარს გადაიხდის گامگهبلس موادگيلي انزو پرتسليدزي امبوبس روم تندري 6 ارتهولي اوتوموبيليس رتخويس مومساخوربازه گاموآچخادا دا دوكومنتاتسياشي تاويس دروزه شتدوما ايكنا داشويبولي تندري گاموآچخادهبولي 6 اوتومانكانازه არსებობს ავტომანქანა, ჭირდება გარეცხვა და მომსახურება, ხო? შეზღუდების სამსახურის უფროს დაველაპარაკები და გავარკვევ, ალბათ რაღაც ხარვეზია გაპარული. არის 6 ავტომანქანაზე საუბარი. ავტომობილების გარეცხვის სერვისით მხოლოდ გამგებელი, საკრებულოს თავმჯდომარე და მოადგილეები ისარგებლებენ. გამგეობის ბალანსზე დღეისთვის 19 ავტომობილი ირიცხება. გამგებლის ნადიმ ვარშანიძის განმარტებით გადაწყვეტილება 6 ავტომობილის გარეცხვის შესახებ სატენდერო კომისიას ეკუთვნის. ძირითადად გაირიცხება იმის მუნიციპალიტეტის მანქანები გაირიცხება რა. ვისი მანქანებს გაირიცხებ? რამდენი ერთეული ავტომობილი? 6 ერთეული. ვის მიერ იყო ეს გადაწყვეტილება მიღებული, რომ მხოლოდ 6 ერთეული მანქანა გაირიცხა? სატენდერო კომისიის. მე ვფიქრობ, რომ ბიზნესობრივად ხარჯება, აქ დიდ პრობლემას ვერ ვხედავ. საპირისპიროს ამტკიცებს სატენდერო კომისიის წევრი მანუ ჩარმანველიძე. მისი თქმით, ბრძანების საფუძველზე გაირკვა, ვისი ავტომობილი და რამდენი გაირიცხება ტენდერის დასრულების შემდეგ. ტენდერის პირობების შეცვლას მანუ ჩარმანველიძე არ გამორიცხავს. ბრძანების საფუძველზე განისაზღვრება ვისი მანქანა თვეში რამდენჯერ გაირეცხოს. ოღონდ ეს იქნება სამსახურებრივი ავტომანქანებზე. ცნობილია 619-ამდე ავტომობილი არის მუნიციპალიტეტის გამგეობის ბალანსში. ამ შემთხვევაში ვინ მიიღო გადაწყვეტილება, რომ 6 ავტომობილი გაირეცხოს? არ არის ეს გადაწყვეტილება მიღებული, რომ აი დონეს 6 ავტომობილი უნდა გაირეცხოს. საჭიროების სამებრ შეიძლება ყოველთვიურად შეიცვალოს ლიმიტი ავტომანქანების რეცხვის და განისაზღვროს ავტომანქანები კონკრეტულად რომელი ავტომანქანები გაირეცხება. რეცხვისთვის გამოყოფილი თანხები გამგეობის ბალანსზე არსებულ ყველა ავტომობილზე სამართლიანად უნდა გადანაწილდეს, აცხადებენ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში. თია ჭანტურიშვილის თქმით, საზოგადოებამ უნდა იცოდეს, თუ რა პრივილეგიებით სარგებლობს ესა თუ ის საჯარო მოხელე. რა თქმა უნდა, მანქანები უნდა გაირეცხოს, თუმცა გასაკვირია 19 მანქანი და რატომ მხოლოდ 6 უნდა გაირეცხოს. რა პრიორიტეტების მიხედვით შეირჩა ეს 6 მანქანა, ვისია ეს 6 მანქანა, თუ ირეცხება ყველა ხელით, მაშინ ყველა 19-ვე ხელით უნდა გაირეცხოს. თუ მათ აქვს გამოყოფილი ამისთვის სპეციალური სერვისი და თანხები, რა თქმა უნდა, უნდა გადანაწილდეს სამართლიანად ყველაზე. ეს არის ჩვენი პოზიცია. მას შემდეგ, რაც ჩვენ აღნიშნული თემი დაინტერესდით, საკითხი გამგეობაში განხილვის თემა გახდა. უწყებაში არ გამორიცხავენ, რომ სამომავლოდ 6-ის ნაცვლად 19 ავტომობილი გაირეცხოს.